გთხოვთ, მობრძანდეთ. მოკლედ იმდენი საათი ისმენდით იმ თემებს, სადაც ეხლა უნდა გავაგრძელოთ საუბარი, მაგრამ დასრულების შემდეგ თქვენი პოზიცია და თქვენი შეფასება ჩვენთვის და ჩვენი მაყურებლისთვის იქნება ძალიან საინტერესო. 11 საათი იყავით, ხო? საკანონმდებლო ორგანოში. ასე ამბობენ, 10 დაგვითვლია სიმართლე კი, გითხრათ. 12 საათზე დაიწყო პირდაპირ ეთერი და ვიდრე მოხვიდოდით 9 საათით ადრე კიდევ გიყურებდით მე თქვენ პირდაპირ ეთერში. ამბობთ ასეა და მიხარია ყველას, რომ საპარლამენტო ცხოვრებას საბოლოო ჯამში როგორ რეზიუმე შეგვიძლია ახლა ჩვენ გავუკეთოთ იმას, რაც ვნახეთ საკანონმდებლო ორგანოში. იმიტომ რომ ბევრი ისეთი განცხადება იყო, აი ესეთ დროს ყველაზე საინტერესო არის ემოციები და ის განწყობები, რომელიც იგრძნობა და თქვენც პრემიერსაც, მთავრობის წევრებსაც ხშირად გქონდათ, აი თუნდაც ოპოზიციის მწვავე გამოსვლების დროს რეაქციები, რომელიც შეიძლება ვიღაცისთვის არ იყო მთლად სასიამოვნო, იმიტომ რომ ღიმილი და ასე შემდეგ, მაგრამ ჩემი ღიმილი ხშირი ისეთ კრიტიკის საგანი გახდა. გვაქვს სასაცილოდ დღეს საქმე? სასაცილოზე არ არის საქმე, პირველ რიგში მოგესალმებით ყველას და თქვენ მაყურებელს, რა თქმა უნდა, მივესალმები. დღეს ოპოზიციასთან დაკავშირებით ვიტყოდი, რომ პირველ რიგში მოკლედ ორი ემოცია მაქვს. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩვეული დემაგოგია სამწუხაროდ და ეს არის ძალიან სამწუხარო ნამდვილად, იმიტომ რომ როდესაც ინსტიტუციაზე ვსაუბრობ, პარლამენტზე ვსაუბრობ, რა თქმა უნდა, ყველას გვაქვს სურვილი, რომ პარლამენტი იყოს სწორედ ის ადგილი, სადაც ხდება ძალიან ისეთი საგნობრივი და კონსტრუქციული კამათი, სადაც არის შესაძლებელი მართლა იმ მწვავე კითხვებზე პასუხის გაცემა, რომელიც მოსახლეობასაც აინტერესებს, რომელიც შეიძლება დაგროვდა და სამწუხაროდ, როდესაც ესე ძალიან უსაგნო შენიშვნებს, უსაგნო კომენტარებს, პოლიტიკურ დემაგოგიას, როდესაც ისმენ, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში პირველ რიგში ინსტიტუციის პრესტიჟზეც მოქმედებს ეს და სამწუხაროდ ასეთი გამოსვლებიც ბევრი ვიხილეთ, მაგრამ მეორე თემა, რაც ასევე მინდა აღვნიშნო, ასევე მეორე ემოცია ჩემი მხრიდან, ასევე ოპოზიციასთან დაკავშირებით არის ერთგვარი, თუნდაც ოპოზიციაში შევნიშნე ის, რომ შესაძლოა საკმაოდ მოზომილი კრიტიკაც ზოგ შემთხვევაშიც იყო და ჩემთვის ეს იყო ნიშანი იმისა, რომ ხანდახან ოპოზიციაც ხედავს ალბათ იმას, თუ მადლობაც მოვისმინეთ, ცოტა გაგვიკვირდა, მაგრამ იყო მადლობა დღეს. ისეთ ამას ავხსნი პირველ რიგში იმით, რომ როდესაც ასეთი ტიპის პანდემიას ებრძვი და როდესაც თვალსაჩინოდ ხედავ, რომ დღეს ქუჩაში გადაადგილება, ყველას გვაქვს შეგრძნება, რომ უსაფრთხოდ ვცხოვრობთ, ხო? ალბათ ეს არის მთავარი. და რა თქმა უნდა, ოპოზიციაც და მისი წევრებიც არიან ამ ქვეყნის მოქალაქეები და მათზე და მათ შვილების უსაფრთხოებაზე და ჯანმრთელობაზეც ვზრუნავდით ამ დროს და სავარაუდოდ დღევანდელი შეფასებების, ან ტონალობის, მოდით ასე ვთქვათ, უფრო არა შეფასებების, არამედ ტონალობის ნაწილიც ამით აიხსნება, რაც ასევე დასაფასებელია ოპოზიციის. საბოლოო ჯამში, აი, ძალიან მოკლედ რომ გითხრათ, რამდენად დამომწურავი იყო ის, რაზეც ისაუბრა პრემიერმა, ეს იყო მისი ინიციატივა მთავრობის ხდომაზე, როდესაც განაცხადა, ხო? მოვდივარ პარლამენტში და ყველა კითხვას უპასუხებ. უპასუხა ყველა კითხვას. რა თქმა უნდა, არა მარტო კითხვას უპასუხა, მე ძალიან ჩემთვის ძალიან რთული ამოცანა შეასრულა ძალიან კარგად პრემიერმა, ეს არის ის, რომ რაღაცნაირად მოახერხა და სამი თვის განმავლობაში 24 საათიანი მუშაობა ძალიან კარგად, ძალიან დინამიურად და ძალიან წარმატებით მოაქცია 1 საათიან ცოტა უფრო მეტ დროის განმავლობაში გამოსვლაში. ძალიან ტევადი და ძალიან გამომწურავი გამოსვლა იყო ჩემთვის პირველ რიგში. კითხვებს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, როგორც უკვე აღნიშნე, კითხვებზეც ყველა კითხვაზე სათითაოდ იქნება პასუხი გაცემული, თუმცა კითხვების ხარისხთან მიმართებაში გვაქვს ვთქვათ, ჩემი შეფასება იქნებოდა ისეთი, რომ შეიძლება უფრო სწორი, უფრო კონსტრუქციული კითხვებიც მოგვესმინა. რაც შეეხება ანგარიშს, ანგარიში ნამდვილად იყო ნებაყოფლობითი. ამ თემაზეც ახლა დღეს რამდენიმე დეპუტატის მხრიდან იყო კითხვა, რომ რატომ არ მოვიდა პრემიერი პარლამენტში, მაშინ როდესაც საგანგებო მდგომარეობა ცხადდებოდა, მაშინ როდესაც საგანგებო მდგომარეობის გაგრძელებაზეც იყო საუბარი და ამაზეც პირველ რიგში პასუხი არის ის, რომ ყველა ეს გადაწყვეტილება, რომელსაც ჩვენ მივიღებდით ამ პროცესში, იყო პარლამენტის უშუალო ჩართულობით მიღებული გადაწყვეტილება. იცით, რომ საკოორდინაციო საბჭო, რომელიც შეიქმნა ჯერ კიდევ იანვარში, ამ საბჭოში შედიოდნენ როგორც პრეზიდენტის წარმომადგენელი, ასევე ჩვენი პარლამენტარები და პარლამენტის როგორც ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე, ამ კომისიის მუდმივი წევრი, საბჭოს მუდმივი წევრი იყო, პარლამენტის თავმჯდომარეც და ბევრი პარლამენტარი იყო ამ პროცესში და რა თქმა უნდა ეს არ ნიშნავს, რომ მხოლოდ ეს ადამიანები იყვნენ წარმოდგენილი, იმიტომ რომ უშუალო მუშაობის პროცესში თბილისის მერიც ბატონი კახიკალაძეც იყო, რომელიც ამავდროულად წარმოადგენს თვითმმართველობების ასოციაციის ხელმძღვანელი გახლავთ და შესაბამისად თვითმმართველობაც არის ამ პროცესში ჩართული. ანუ მინდა იმის თქმა, რომ ხელისუფლების ყველა შტო იყო რეალურად გადაწყვეტილების მიღების პროცესში ჩართული. ამდენად პარლამენტისთვისაც უცხო არ იყო ეს გადაწყვეტილებები და დღევანდელი ანგარიში პარლამენტში უფრო სიმბოლური დატვირთვის ანგარიში იყო პარლამენტის წინაშე, ვინაიდან უშუალოდ პარლამენტიც იყო ჩართული გადაწყვეტილების მიღების პროცესში. მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ ოღონდ იყო უმრავლესობა და ამას ვერ ვიტყვით ჩვენ ოპოზიციაზე, რომ იყო ჩართული. ბუნებრივი ოპოზიცია შესაძლოა ოპოზიციას, ნუ ვთქვათ, მოდით ასე ვთქვათ, პარლამენტშიც უმრავლესობა და უმცირესობას შორის პოლიტიკური როლების განაწილება სწორედ ეს არის, რომ უმრავლესობა იღებს გადაწყვეტილებებს და უმრავლესობა ატარებს პასუხისმგებლობას. როგორც წარმატებაზე, ასე წარუმატებლობაზე. ამ შემთხვევაში ჩვენ გვქონდა დღეს შესაძლებლობა გვენახა და მოგვესმინა წარმატების ისტორია და მათ შორის ძალიან კაფიოდ დანახული დინამიკა ყველა ამ მოვლენის, რომელიც დაიწყო ჯერ კიდევ იანვარში და ყველა ის გადაწყვეტილება, რომელიც იქნა მიღებული, რა თქმა უნდა, უშუალოდ ვიყავი მეც ამ პროცესის მონაწილე, დამერწმუნეთ, როდესაც დღეს ამის ასე ვთქვათ, ერთგვარ რეტროსპექტივას ისმენ ჩამონათვალს, დღეს ეს ისმინება როგორც ანგარიში, თუმცა ჩვენ ყოველდღიური რეჟიმში ყოველი საათი იცვლებოდა ხშირ შემთხვევაში ვითარება, დღიდან დღემდე ვიღებდით ძალიან მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს, რომელიც თან ნამდვილად მოქმედებდით არაპროგნოზირებად გარემოში, ყველა მთელ მსოფლიოს აქვს შეხება ვირუსთან, რომელიც არის უცნობი ვირუსი, არავინ არ იცოდა როგორ მოიქცეოდა ეს ვირუსი და ძალიან ჯერ კიდევ არ ვიცით როგორ მოიქცევა. ჯერ კიდევ არ ვიცით ნამდვილად, მაგრამ დღეს შეგვიძლია იმის თქმა, რომ ჩვენ ამ ეტაპზე უკვე გვაქვს გარკვეული ინსტრუმენტები, გვაქვს გამოცდილება უკვე გარკვეული ვირუსთან ერთად ცხოვრების და რაც დღეს პრემიერმაც აღნიშნა არაერთხელ, ჩვენ გვაქვს უკვე მოდით ასე ვთქვათ, ვისწავლეთ. პირველი ნაბიჯები გადავდგით ამ ვირუსთან ერთად თანაცხოვრების, გავიარეთ ძალიან მნიშვნელოვანი ადაპტაციის პროცესი, რომელიც გულისხმობდა ყველა ხელისუფლების ყველა სტრუქტურის ვთქვათ, გადაწყობას ამ ახალ რეალობასთან. დღეს ძალიან ბევრი მადლობა მოვისმინეთ როგორც ოპოზიციის მხრიდან, ასევე რა თქმა უნდა უმრავლესობის მხრიდან, ექიმების მიმართ, პოლიციელების მიმართ, რიგითი ადამიანების მიმართ, რომლებიც ამ პროცესში იყვნენ ჩართულები. დამერწმუნეთ, ეს არ იყო მარტივი პროცესი. უკლებრივ ყველა უწყება გადაეწყო ახალ რეალობაზე. მათ ყველას უწევდა ახალ სტანდარტებთან, ახალი სტანდარტების შემოღება, ახალი მექანიზმების მოფიქრება, ხო, როგორც იყო აბსოლუტურად სხვა რეალობა და ჩვენ განათლებაზეც ვისაუბრებთ დღეს, ჯანდაცვაზეც ვისაუბრებთ, ანუ ყველას მოუწია იმ ახალ გამოწვევებთან ერთად ცხოვრება, მორგება და სწავლება თუ როგორ ვიმოქმედოთ და როგორ ვმართოთ ამ ვითარებაში და მე ძალიან მოხარული ვარ, რა თქმა უნდა, რომ მეც კოლეგებთან ერთად კრიტიკასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, დღეს ოპოზიციამ გააკრიტიკა ეს ანტიკრიზისული გეგმა და თქვა, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ ის არასახავს მოქალაქეთა უმრავლესობას და რომ აქ გათვალისწინებულია მოსახლეობის მხოლოდ 10% გულისხმობ იმ ეკონომიკური დახმარების პაკეტს, რომელიც გაიცემა. ამის საპასუხოდ მოდით განგვიმარტეთ თქვენ როგორ გათვალეთ, რამდენად სრულად ასახეთ ამ გეგმაში ის ადამიანები, ვისაც ეს დახმარება რეალურად სჭირდება. ქეთ, მე ამ სტუდიაში ვიყავი სხვათა შორის, ხო, როდესაც ჩვენ ამ სწორედ რომ ანტიკრიზისულ გეგმაზე ვსაუბრობდით და საუბრობდით იმაზე თუ როგორ ვიმუშავებთ ამ გეგმის შექმნაზე და მაშინაც ჩვენი პასუხი იყო, ჩვენ მაშინ უკვე ვისმენდით ოპოზიციის მხრიდან დაპირებებს და მაშინაც ძალიან ესეთი ძალიან სასურველი ციფრები, რიცხვები ისმოდა ოპოზიციის მხრიდან, ეს იყო 1000 ლარი თითო ოჯახს, 80% ხელფასის და ასე შემდეგ და პირველივე დღიდან ვამბობდით ჩვენ, რომ ჩვენ არ გავცემდით ისეთ დაპირებებს, რომლის შესრულებასაც ჩვენ ვერ შევძლებდით. და მთელი ამ პროცესის განმავლობაში, ამ დროის განმავლობაში ჩვენ პირველ რიგში რა თქმა უნდა დრო დაგჭირდა იმისთვის, რომ გაგვეგო საერთოდ თუ რა ჯგუფებზე მოახდენდა აღნიშნული პანდემია და კრიზისი გავლენას და გახსოვთ, რომ დავიწყეთ ტურიზმის სექტორით 24 მარტს. მაშინ, როდესაც 21 მარტს შემოვიღეთ საგანგებო მდგომარეობა, საგანგებოს შემოღებიდან 3 დღეში შევთავაზეთ ჩვენ მოსახლეობას დახმარების პირველი პაკეტი. და თუმცა მას შემდეგ, რა თქმა უნდა, დავინახეთ, რომ ეს პირველი პაკეტი არ იყო საკმარისი. სწორედ ამაზე ქონდა ჩვენ საუბარი, ოპოზიცია, რა თქმა უნდა, გვეუბნება დღესაც და სწორედ დემაგოგიაზე, როდესაც ვსაუბრობთ, ამასაც გულისხმობ, მათ შორის, რადგანაც თუნდაც აი ეს შეფასება, რომ აღნიშნული პაკეტი არის გათვლილი 10%-ზე ჩვენი მოსახლეობის, რა თქმა უნდა, არ შეესაბამება რეალობას არანაირად. პირველი ჩვენი პაკეტი, როგორც იცით, მოიცავს რამდენიმე სფეროს. ეს არის როგორც პირველი შოკური პაკეტი, ასე ვთქვათ, როგორც პრემიერმა დღეს უწოდა მას. პირველი პაკეტი, რომელიც ეხებოდა კომუნალური გადასახადების გადახდას 3 თვის განმავლობაში, ელექტროენერგიის ნაწილში ეს შეეხო 1,200,000 აბონენტს, ანუ 1,200,000 ოჯახს. გაზის ნაწილში ეს სუბსიდირება შეეხო 670,000 ოჯახს და შესაბამისად უკვე თუნდაც ამ ნაწილში ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ, რომ ეს არ არის, რა თქმა უნდა, მოსახლეობის 10%. გარდა ამისა, ჩვენ მოახერხეთ თავიდანვე სესხების გადავადება ბანკებთან ერთად, რა თქმა უნდა, რისთვისაც მათაც ძალიან დიდი მადლობა ეკუთვნის და ეხლა უკვე შემდგომი 3 თვის განმავლობაში გვაქვს შეთანხმება ბანკებთან, რომ ასევე ფიზიკური პირებისთვის იქნება შეთავაზებული სესხების გადავადების პაკეტი. პირველი პაკეტი 600,000 მსესხებელს ეხებოდა და 7,500 იურიდიულმა პირმა კიდევ დამატებითი სარგებლა ამ სესხების გადავადებით. გარდა ამისა, ჩვენ მეორე ეტაპზე მოქალაქეთა დახმარების ნაწილში დაახლოებით 350,000 პირზე ვარაუდობთ, რომ იქნება ანაზღაურებული იმ ადამიანებისთვის ხელფასის დაკარგვის შედეგად მიღებული საკომპენსაციო პაკეტი, მოგეხსენებათ 1200 ლარიანი პაკეტია 6 თვის განმავლობაში და უკვე 60,000 პირი არის დარეგისტრირებული ამ დახმარების მიმღებებში. ეს არის მხოლოდ პირველი ნაკადი ამ ადამიანების, რომლებიც მოგვმართავენ კომპენსაციებისთვის. გარდა ამისა, კონკრეტულ რიცხვებზე რო ვისაუბროთ, რა ეტაპზე არის სწორედ იმ გეგმის განხორციელება, რაზეც ახლა საუბრობდით. ჩვენ გვქონდა თავდაპირველად ინფორმაცია, რომ 15-20 მაისამდე უნდა გაცემულიყო ეს დახმარებები. დღეს უკვე გავიგეთ, რომ ამ მიმდინარე კვირაში მოხდება. აი რიცხვები თუ შეგიძლიათ რომ დაგვიზუსტოთ. კი ბატონო, მაგრამ მე მინდა დავაზუსტო პირველ რიგში. ნახეთ, 15 მაისს ჩვენ სხვა რამეს ვამბობდით, ჩვენ როდესაც ჩვენ საუბრობთ ადამიანებზე, რომლებმაც დაკარგეს ხელფასი ან შემოსავალი, ამას ხედავს შემოსავლების სამსახური საშემოსავლო დეკლარაციების შედეგად, რომელიც ბარდება 15 რიცხვისთვის. ანუ, როდესაც 15 რიცხვს საუბრობდით, ეს არ ნიშნავდა თანხის გაცემას, არამედ საუბრობდით იმაზე, რომ თვის 15 და ყოველი თვის 15 რიცხვში ჩვენ დავინახავთ ამ თვეში, ანუ წინა თვეში რამდენმა ადამიანმა აღარ მიიღო ხელფასი. შესაბამისად, მაშინ, როდესაც 15 რიცხვი დადგა, ჩვენ შევძელით გვენახა, რომ მაგალითად დაახლოებით 60,000 ადამიანმა აპრილში აღარ აიღო ხელფასი. შესაბამისად, უკვე ეს მონაცემები გადაეცემა მერე სოციალური მომსახურების სააგენტოს, რომელიც უზრუნველყოფს უკვე ამ თანხების გაცემას და ამას სჭირდება გარკვეული რამდენიმე დღე. და დღეს ეს პარლამენტის ტრიბუნიდან ჩვენ პრემიერ-მინისტრს მოვისმინეთ და ესეც გიდასტურებთ, რა თქმა უნდა, ეს არის პროცესი, რომელიც გულისხმობს მონაცემების გადაცემას, ეხება 10,000ობით ადამიანის კომპენსაციის და მონაცემების, პირადი მონაცემების საბანკო ანგარიშების ინფორმაციის მიწოდებას ერთი უწყებიდან მეორე უწყებისთვის, იმისთვის, რომ თანხების გაცემის პროცესი დაიწყოს. თუმცა ეს ეხება მოქალაქეთა დახმარებას და ამ ნაწილშიც ასევე მნიშვნელოვანი კომპონენტი, რაზეც დღეს ბევრი საუბარი იყო, არის თვითდასაქმებულები და თვითდასაქმებულთა საკომპენსაციო პაკეტი, სადაც ჩვენ გამოვთქვით მზაობა, რომ დაახლოებით 200,000 თვითდასაქმებულისთვის გადაგვეხადა ერთჯერადი 300 ლარიანი კომპენსაცია, რა თქმა უნდა, იმ პირობით, რომ ელემენტარული დასტური იქნებოდა იმისა, რომ თვითდასაქმებული იყო ეს ადამიანი. ანუ რას ნიშნავს ის, რომ ეს ადამიანი გარკვეული სახის ეკონომიკურ აქტივობას ახორციელებდა, ხო? ასეთი გვაქვს დარეგისტრირებული დღეისთვის 58,000 ადამიანი და შესაბამისად ეს 51000 ადამიანიც უკვე შემდეგი კვირიდან დაიწყებს თანხის მიღებას. საკმაოდ ბევრი რიცხვია, ძალიან მოგეხსენებათ, რომ ჩვენ თავიდან გამოვაცხადეთ პირველი პაკეტი, შოკური ანტიშოკური პირველი ცეცხლის ჩაქრობის პაკეტი, თუმცა შემდგომში გადავედით უკვე სექტორალურ პაკეტებზე და აქაც სოფლის მეურნეობის ნაწილშიც როგორც ფერმერებს, ასევე კომპანიებს შევთავაზებთ დახმარება, ასევე ჩვენ შევთავაზეთ პაკეტი ცალკე უკვე დამატებით ეკონომიკური ანტიკრიზისული პაკეტი ბიზნესისთვისაც და ფიზიკური პირებისთვისაც, ასევე ჩვენ გვქონდა უკვე საშუალება გვესაუბრა თქვენ ვამზადებთ უკვე ტურიზმის სექტორისთვისაც გავაკეთეთ პაკეტის პრეზენტაციას, რომელიც დაახლოებით 200 მილიონი ლარის საკომპენსაციო ღონისძიებებს გულისხმობს და უახლოეს დღეებში ჩვენ გვექნება დეველოპმენტისთვის და აი კიდევ ცოტა მოგვიანებით გვექნება სამედიცინო სექტორის. კითხოთ, დღეს მაგალითად განვლილი ორთვიანი პერიოდის შეჯამებისა პრემიერისგან მოვისმინეთ ახალი ინიციატივებიც, ხო? მაგალითად ის, რომ სახელმწიფო სუბსიდირებას გაუწევს იმ მოქალაქეების სესხებს, რომლებიც აპირებენ დეველოპერებისგან შეიძინონ ბინები. ერთის მხრივ ბუნებრივია, მხარდაჭერა უნდა მოხდეს სამშენებლო სექტორის, მაგრამ მეორეს მხრივ უფრო კონკრეტულად რომ გვითხრათ ამ გეგმის შესახებ, მოქალაქეები რა სახის დახმარებას მიიღებენ? დეველოპმენტზე თავს შევიკავებ დეტალების დღეს გახმაურებისგან, ვინაიდან ჩვენ გვექნება პრეზენტაცია. უფრო მეტი დეტალები. ჩვენი ყველა პაკეტი, რა თქმა უნდა, მოქალაქეებს გავაცნობთ ჩვენ ამ პაკეტს, რომელიც პრეზენტაციაც უახლოეს დღეებში იქნება და შესაბამისად ამის შემდეგ გვექნება საშუალება უკვე კონკრეტულ ქმედებებზე ვისაუბროთ. ჩვენი ყველა პაკეტი, რომელიც იქნა შეთავაზებული როგორც ტურიზმზე, ასევე სოფლის მეურნეობისთვის და ასევე ზოგადად ანტიკრიზისული პაკეტი, ემსახურება ორივე სეგმენტს. მოქალაქეზე არის ყოველთვის ორიენტირებული და ამასთან ერთად ბიზნესზე, რომელიც ამ სფეროში არის ჩართული. შესაბამისად, მე შემიძლია გითხრათ, რომ იგივე იქნება დეველოპმენტთან მიმართებაში. ჯამური თანხაც მოგვიანებით გვეცოდინება. რა თქმა უნდა, ძალიან მალე თქვენ გეცოდინებათ პაკეტის სრული შინაარსი. მე დამერწმუნეთ, რომ ეს არის ძალიან შთამბეჭდავი პაკეტი დეველოპმენტის შემთხვევაშიც და ის არის მიმართული როგორც სექტორის მხარდაჭერისთვის, ვინაიდან ასევე ერთ ასე ვთქვათ, დეტალზე მივაქცევ თქვენს ყურადღებას, რომ ყველა ის სექტორი, რომელსაც ჩვენ ვეხმარებით, წარმოადგენს ის არ არის შემთხვევით შერჩეული სექტორი. როდესაც ჩვენ საუბრობდით ტურიზმის მხარდაჭერაზე, ჩვენ იქვე ვთქვით, რომ ტურიზმი შეადგენს ჩვენი მთლიანი შიდა პროდუქტის 11%-ს. როდესაც ჩვენ საუბრობდით სოფლის მეურნეობაზე, ვთქვით, რომ ასევე შეადგენს ჩვენი მთლიანი შიდა პროდუქტის 9%-ს თუ არ ვცდები დაახლოებით ამ დიაპაზონში იყო რიცხვები და შესაბამისად დეველოპმენტიც ეს არის ისეთი სფერო, რომელშიც არის დასაქმებული ძალიან ბევრი ადამიანი სამშენებლო კომპანიებში. მთელი ჯაჭვია, რომელიც არის შემდგომში მთელი სავაჭრო მშენებლებიც, დეველოპერებიც, უშუალოდ თუნდაც ავეჯის მწარმოებლები ან მიმწოდებლები, ეს არის მთელი ჯაჭვი, რომლისთვისაც ჩვენ ეს პაკეტი შევიმუშავებთ და შემდგომი პაკეტი იქნება სამედიცინო სექტორის მხარდაჭერისთვის განკუთვნილი პაკეტი. მკაცრად, თუ შეიძლება ისევ იმავე საკითხს რომ დავაზუსტოთ, ეს შეეხება ახალ კონტრაქტორებს თუ უკვე ვისაც აქვს იპოთეკური სესხი იგივე? როდესაც ჩვენ საუბრობთ იპოთეკური სესხების სუბსიდირებაზე, ამ შემთხვევაში, რაც პრემიერის მიერ იქნა გაჟღერებული, ეს ეხება იმ ახალ სესხებს, იმ ახალი ბინების შესყიდვაზე, რომელიც იქნება განხორციელებული უახლოესი 6 თვის განმავლობაში, წლის ბოლომდე. ამ დროიდან წლის ბოლომდე? ამ დროიდან წლის ბოლომდე ეს არის მხოლოდ ერთი ღონისძიება ამ პაკეტის. ამიტომ მე არ მინდა დროს გავუსწრო, ჩვენ გვექნება საშუალება ამ პაკეტზეც ვისაუბროთ. მნიშვნელოვანია ის, რომ პაკეტია, იმიტომ რომ ბევრ რაღაცას დეველოპმენტის გარდა მე მინდა ქეთის კითხვასაც უპასუხო, რომ რა არის გაკეთებული. მინდა გითხრათ ის, რომ ყველა ის პაკეტი, რომელიც არის იქნა შეთავაზებული და პრეზენტირებული, ხო, რომელიც უკვე ჩვენ წარმოვადგინეთ. უკლებრივ ყველა პაკეტი არის ჩაშვებული. როდესაც ჩვენ საუბრობთ ქონების გადასახადის გადავადებაზე, როდესაც საუბრობთ საშემოსავლო გადასახადის სუბსიდირებაზე კომპანიებისთვის, ეს ყველაფერი ნაწილობრივად უკვე განხორციელდა, ვინაიდან ჩვენ მარტის თვიდან დავიწყეთ ამ თემაზე საუბარიც და ქმედებაც და გარდა ამისა, ყველა შემდგომი პაკეტი და ყველა შემდგომი ინიციატივა, რომელიც იქნა შეთავაზებული, ის ეტაპობრივად უკვე კომპანიებთან მიმართებაში ხორციელდება, ეკონომიკის მხარდაჭერის ღონისძიებები, რომელიც ასევე თუნდაც სოფლის მეურნეობაში იყო მიმართული მელიორაციის, ანუ წყლის მორწყვის გადასახადის გაუქმებაზე, კომპანიებისთვის საგრანტო შესაძლებლობების ვთქვათ შეთავაზებაზე. ეს ყველაფერი ძალაში, ეს ყველაფერი მოქმედებს და ჩვენთან უკვე მოდიან კომპანიები, რომლებიც ამ შეღავათებით სარგებლობენ და სარგებლობენ მათ შორის პროგრამებით, რომელიც ჩვენ შევთავაზეთ ამა თუ იმ სექტორს. შემდეგი კითხვა, ძალიან დიდი ინტერესია სტოპკოლ ფონდზე. დღესაც იყო საუბარი პარლამენტში 132 მილიონზე მეტი ლარია აქ თავმოყრილი, ჯერ ხარჯვა არ დაწყებულა, რას ველოდებით, რისთვის არის გამიზნული აი ეს თანხა? ამაზეც თავიდანვე ვთქვით, რომ ეს არის ფონდი, რომელიც არის ერთგვარი რეზერვი, მოდით ასე ვთქვათ, იმისთვის, რომ ჩვენ მაშინ, როდესაც ჩვენ დაგვჭირდება ამ თანხების მიზნობრივი ისევ გამოყენება, ვინაიდან ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ ვირუსის მართვა, ან ვირუსთან ერთად ცხოვრება შედარებით ვისწავლეთ, მაგრამ ამასთან ერთად ასევე უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ ეკონომიკური კრიზისი არ გადაგვილახავს, ხო? ჩვენ პირიქით ალბათ შეიძლება ვთქვათ, რომ ჩვენ შევდივართ ამ კრიზისში. შესაბამისად, როგორც უკვე აღვნიშნე, ის ღონისძიებები, რომელიც ჩვენ შევიმუშავეთ მარტში, აპრილში და მაისში აღმოჩნდა, რომ ბევრად მეტი არის საჭირო. შესაბამისად, ჩვენ, რა თქმა უნდა, უნდა გქონდეს მოლოდინი იმისა, რომ შესაძლოა ივნისში და ივლისში ჩვენ გავიგოთ უფრო მეტი საჭიროების შესახებ. თუნდაც დღეს ეხლა ვსაუბრობთ დეველოპმენტის პაკეტზე ან სამედიცინო სექტორის პაკეტზე და რა თქმა უნდა, არ უნდა გამოვრიცხოთ, რომ შეიძლება იყოს შემდგომი სხვა დარგი ან თუნდაც არსებული დარგებისთვის კიდევ დამატებითი დახმარების მიღების საჭიროება. ამდენად ეს თანხა არის აკუმულირებული 132 მილიონში, ასევე რა თქმა უნდა, დღეს ასევე პარლამენტში მცდელობა იყო იმ, ასე ვთქვათ, ნიველირების იმ შემოწირულობის და იმ დახმარების, რომელიც უშუალოდ ბატონ ბიძინა ივანიშვილისგან და მისი ოჯახისგანაც ამ ფონდში არის და მოგეხსენებათ 132 მილიონიდან 100 მილიონი სწორედ ბატონ ბიძინას და მისი ოჯახის ვთქვათ, შენატანი ამ ფონდში და ეს არის სწორედ ის სარეზერვო დაზღვევის ფუნქცია, როგორც ჩვენ ვეძახით, ანუ მაშინ როდესაც ქართულ ფონდი და ივანიშვილები არიან ჩვენს ქვეყანასთან და იქ, სადაც ჩვენ ყველაზე ძალიან გვჭირდება. ამ ნაწილში ამაზეც იყო დღეს, ასე ვთქვათ, აი ესეთი პოლიტიკური სპეკულაციის მცდელობა პარლამენტში და იქვე ვთქვით, ახსენე და ესეც მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ. მიუხედავად იმისა და ამაზეც საზოგადოებაშიც პოლიტიკოსებიდან არის მცდელობა, რომ საზოგადოებას არასწორი განცდა და ინფორმაცია მიაწოდონ. მართალია, ჩვენ ძალიან წარმატებით ვიმუშავეთ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან, დონორებთან და ჩვენი რეფორმების წარმატების გამო ჩვენ შევძელით და სწრაფად, ძალიან სწრაფად შევძელით 1.5 მილიარდი დოლარის მობილიზება, მაგრამ ამ თანხებსაც აქვს გარკვეული დანიშნულება. მათ აქვთ თავისი მიზანი და შესაბამისად გარკვეული თანხები არის მიმართული სამედიცინო ჩვენი ჰოსპიტალური სექტორის მხარდაჭერისთვის, გარკვეული თანხები არის მიმართული მაკროეკონომიკური სტაბილურობისთვის, გარკვეული თანხები არის სხვადასხვა ტიპის სექტორების მხარდაჭერად, ანუ ეს არ არის თავისუფალი ეგრეთ წოდებული ფული, რომელიც ჩვენ შეიძლება გამოვიყენოთ საჭიროებისამებრ. ამ თავისუფლებას ჩვენ გვაძლევს ეს ფონდი. და ამიტომ ჩვენ ჯერ იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ როგორც ვამბობთ, კრიზისის სიღრმეს ჯერ ბოლომდე არა მარტო ჩვენ, მთელი მსოფლიო ჯერ ვერ ხედავს, ხედავთ, რომ პროგნოზები იცვლება მსოფლიოშიც, ეს არის ჯერ ინფორმაცია ფიქრობდნენ, რომ რეცესია გვექნება თუ არა, ეხლა უკვე დიდ დეპრესიასთან ადარებენ, სხვადასხვა ქვეყნები ასევე სხვადასხვა დახმარების პაკეტს გასცემენ. მოდით ჩვენც დაველოდოთ და გარწმუნებთ, რომ გამჭვირვალობასთან დაკავშირებით პირველ რიგში კითხვები არავის არ ექნება ამ ფონდის ხარჯვის გამჭვირვალობასთან დაკავშირებით, ყველა შემომწირველი არის ღია ამ ფონდის ვებგვერდზე შეგიძლიათ ნახოთ, რომ 6000-ზე მეტი შემომწირველი ყავდა ამ ფონდს და რა თქმა უნდა ჩვენ ვიცით, რომ თითოეული ამ ადამიანის წინაშე ჩვენ ვართ პასუხისმგებელი, რომ მათ მიერ შემოწირული თუნდაც ერთი ლარი იყოს მიმართული უმაღლესი დონის პასუხისმგებლობით და საჭიროების მიხედვით. ხალხო მაია, ვიცე-პრემიერი, ინფრასტრუქტურის მინისტრი, ინფრასტრუქტურულ პროექტებზეც მინდა გკითხოთ, იმიტომ რომ ჩვენ მაგალითად კვირას გვქონდა ძალიან საინტერესო რეპორტაჟი, როდესაც ერთ-ერთი ყველაზე გრძელი გვირაბი გაიჭრა, ხო? და ძალიან მნიშვნელოვანი იყო. არ გაჩერებულა არც ერთი დღე სამუშაოები რეალურად ამ ეპიდვითარების მიუხედავად. მთელ რიგ პროექტებს ინფრასტრუქტურულს გულისხმობ. აი ამ მიმართულებითაც გითხარით, სად ვართ ახლა, რა მიმართულებით კეთდება და რა პროექტებია ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელზეც აი ასეთ 24 საათიან რეჟიმში მიდის მუშაობა. მადლობა ირაკლი, ჩვენ ნაწილში, ესე იგი როგორც ინფრასტრუქტურის სამინისტროსაც, ჩვენც რა თქმა უნდა მოგვიწია ამ ახალ რეალობაში ცხოვრება, მაშინ როდესაც თუნდაც რიკოთის პროექტზე ჩვენ გქონდა შეფერხება, პროექტი არ გაჩერებულა ნამდვილად არც ერთი დღით, მაგრამ მაგალითად, როდესაც თუნდაც ჩინეთთან ჩაიკეთა საზღვრები და მოგეხსენებათ, იქ არიან ჩინური კონტრაქტორები, რა თქმა უნდა, მოგვიწია იქ უკვე კარანტინის პირობებზე ფიქრი, ტესტირებაზეც, უსაფრთხოების წესების დანერგვაზე და ასე შემდეგ. მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ მოვახერხეთ ის, რომ ასეთი ტიპის დიდ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, როგორც არის აღმოსავლეთ დასავლეთის მაგისტრალის მშენებლობა, ეს ეხება როგორც ქუთაისის შემოვლით გზას, ასევე ხაშურის შემოვლით გზას, ასევე სამტრედია-გრიგოლეთის მონაკვეთებს, რომელსაც ჩვენ წელს ზაფხულში გავხსნით ყველა აი ამ სამ მონაკვეთს, ასევე რიკოთის პროექტზე პირველი გვირაბი, ყველაზე გრძელი გვირაბი ეს არ იქნება, მაგრამ ეს არის პირველი გვირაბი, თუმცა დაახლოებით ერთ კვირაში ჩვენ კიდევ ორი გვირაბის გაჭრას ვფიქრობ და იქედან ერთ-ერთი იქნება საკმაოდ გრძელი, მაგრამ მნიშვნელოვანი არის ის, რომ ყველა ამ პროექტზე იყო დასაქმებული ძალიან ბევრი ადამიანი. 3000-ზე მეტი ადამიანი მუშაობდა საგანგებო ვითარების დროს ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. ჩვენ მართალია მოგვიწია გარკვეული პროექტების გაჩერება, როგორც მაგალითად გავაჩერეთ მარნეულში პროექტები, როდესაც უკვე საკარანტინო საკმაოდ რთული ეპიდემიოლოგიური ვითარება იყო, მაგრამ ბევრი პროექტი არ გაგვიჩერებია ნამდვილად და 3000-ზე მეტი ადამიანის ლოგისტიკას ვაგვარებდით უსაფრთხოების წესების დაცვასაც ამ მიმართულებით და მე მინდა აღვნიშნო, რომ მაგალითად დღის მონაცემებით შესრულებაზეც იყო სხვათა შორის ამ დღეებში საუბარი და პარლამენტში ძალიან საინტერესო შეფასებები მოვისმინეთ ინფრასტრუქტურული პროექტების შესრულების ნაწილში, როგორც 2019 წელთან დაკავშირებით, ასევე წელს. აი წელს საგანგებო ვითარების მიუხედავად მინდა გითხრათ, რომ 26 მაისის მდგომარეობით ჩვენ ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 2019 წლის გვაქვს 50%-ით მეტი შესრულებული უკვე. არა თუ არ გაგვიჩერებია პროექტები, არამედ საკმაოდ იმაზე უფრო მაღალი ტემპით მიმდინარეობს. ქალბატონო, აუდიტის დასკვნაზე რა შეგიძლიათ გითხრათ, ხო? აი ეს იყო. იგივე, აუდიტის დასკვნასთან დაკავშირებით რაც იყო 2019 წელს, იცით ოპოზიციას მუდმივად აქვს ასეთი ერთგვარი სურვილი აჩვენოს მოსახლეობამ, რომ ასე ვთქვათ, მთავრობა ვერ ასრულებს, რაღაცას ვერ აკეთებს კარგად, ხო? როდესაც განსაკუთრებით ინფრასტრუქტურაზე ვსაუბრობ, მოდით ასე გეტყვით, 6000 პროექტი ქონდა ინფრასტრუქტურის სამინისტროს. რა, სურვილი კი არა, მგონი რომ ესე ფიქრობენ, იმიტომ რომ აი მაგალითად გვირაბი რომელიც თქვენ გაჭერით, ხო? სააკაშვილის ხელისუფლების დროს ამას 6ჯერ გაჭრიდნენ. ბუნებრივია, მაგრამ ასე ხო არ ფიქრობენ ირაკლი სინამდვილეში, ისეთ მე დარწმუნებული ვარ იმაში, ამიტომ ამბობდით, რომ რაღაც ადამიანური სხვა არსებობს ამ ხალხში. და დარწმუნებული ვარ იმაშიც, რომ შეიძლება დღეს არიან პოლიტიკაში, მაგრამ არ შეიძლება არ ესმოდეთ, რომ ყველაფერი ეს შენდება ამ ქვეყანაში. ხელისუფლება მიდის, მოდის პოლიტიკოსი, მოდის პოლიტიკაში, მერე მიდის, მაგრამ ის საქმე, რომელიც კეთდება, ის რჩება და რჩება იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ამ ქვეყანაში ცხოვრობენ და ამდენად მიუხედავად იმისა, თუ რიკოთის გვირაბი აშენდება თუ მთლიანად მთელი მაგისტრალი, ეს მაგისტრალი შეცვლის. თქვენ მიხვედით პრემიერ-მინისტრთან ერთად, მაგრამ თავის დროს როდესაც რაღაც კეთდებოდა, ინფრასტრუქტურული 6ჯერ გახსნიდნენ ხოლმე. ჩვენ ყველანი აქ ცხოვრობდით და ამდენად 6ჯერ რო ხსნიდნენ, ჩვენ სინამდვილეში 6ჯერ უფრო მეტი საქმე გვაქვს გაკეთებული უკვე საგანგებო ვითარების პირობებშიც კი, მაგრამ თუნდაც აუდიტის დასკვნასთან დაკავშირებით, იმ პროექტებზეც მინდა ყურადღების გამახვილება, რომელზეც აუდიტის დასკვნაზე არ შეიძლება არ იყოს ხარვეზი, ან არ შეიძლება ყველაფერი იყოს 100% შესრულებული და შესაძლოა უშუალოდ ინფრასტრუქტურის სამინისტროს იქ ეკუთვნის სამი პროექტი და ერთ-ერთი პროექტი არის მაგალითად რიკოთის გვირაბის ერთ-ერთი მონაკვეთი, სადაც 45 მილიონ ლარს გვთავაზობდა, ანუ იყო გათვალისწინებული ამის ხარჯვა, დონორი ჩავანაცვლეთ და დაკონტრაქტებულიც არის კიდევაც და კომპანია უკვე სამობილიზაციო სამუშაოებს აცხადებს, მაგრამ როდესაც 6000 პროექტზე ვსაუბრობთ, სამ პროექტზე შეიძლება ერთი წლის განმავლობაში იყოს შეფერხება, თუმცა ესეც უნდა გვახსოვდეს, რომ 2019 წელს რეკორდული რაოდენობის ინფრასტრუქტურის პროექტები შესრულდა, 2018 წელთან შედარებით 30%-ით მეტი ინვესტიცია ჩავდეთ. 9 მილიარდი ლარით მეტი პროექტი დაფინანსდა 2019 წელს, ვიდრე ეს იყო 2018 წელს, მაგრამ თუ ვისაუბრებთ ჩვენ ოპოზიციის პერიოდთან, საყვარელ პერიოდთან შედარებით, მხოლოდ ინფრასტრუქტურის ნაწილში ჩვენ 8 თუ 9ჯერ მეტი დაფინანსების პროექტები გვაქვს შესრულებული. ქალბატონო მაია, დღეს პრემიერმა აღნიშნა, რომ ანტიკრიზისული ეკონომიკური აღორძინების გეგმაზე, საქართველოს გეგმაზე საერთაშორისო ექსპერტებიც მუშაობენ. საინტერესოა, როდის გააცნობთ ამ გეგმას მოსახლეობას. დღეს ოპოზიციის მხრიდან, ასე ვთქვათ, ერთგვარი შენიშვნა ამ საკითხთან დაკავშირებითაც მიიღეთ, რომ მთავრობას ეკონომიკური პროგნოზი არ გააჩნია. რა პასუხი გექნებათ? საინტერესო იყო ეს შენიშვნა პირველ რიგში იმის გათვალისწინებით, რომ პრემიერის გამოსვლაშივე იყო უშუალოდ ეკონომიკური პროგნოზი, კონკრეტული რიცხვები, მაგრამ სამწუხაროდ მაშინ, როდესაც ადამიანს არ უნდა რაღაცის გაგება, როგორც ჩანს, ძალიან უჭირს ამის ვთქვათ აღქმა, თუნდაც ამ ინფორმაციის. რაც შეეხება ეკონომიკურ პროგნოზს, რა თქმა უნდა, პროგნოზიც გაგვაჩნია, გეგმაც გაგვაჩნია, თუმცა, როდესაც ჩვენ პოსტკრიზისულ გეგმაზე ვსაუბრობთ, აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი იმის განცალკევება ან გარჩევა, თუ რას ნიშნავს პოსტკრიზისული და ანტიკრიზისული გეგმა. დღეს ყველა ის პაკეტი, რომელიც არის შეთავაზებული, ვინაიდან ჩვენ ჯერ კიდევ კრიზისში ვიმყოფებით, ვინაიდან ჯერ კიდევ არ ვიცით, იქნება თუ არ იქნება მეორე ტალღა, როდის იქნება, რანაირი იქნება. ამიტომ არ შეგვიძლია პოსტკრიზისული არის, როდესაც უკვე რაღაცას მოილევ, დაამთავრებ და მერე შეგიძლია უკვე ისაუბრო პოსტკრიზისულ გეგმაზე. ამიტომ ჩვენც ისევე როგორც მსოფლიოს სხვა ქვეყნები პროცესში მუშაობთ ორივეზე. ეს ერთი პაკეტი არის, ანუ ერთი ნაწილი არის ანტიკრიზისული ღონისძიებები და მეორე ნაწილი არის უკვე პოსტკრიზისული. რაც შეეხება პოსტკრიზისულს, რა თქმა უნდა, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ქვეყანაშიც არიან ექსპერტები, ეკონომისტები და ჩვენ ექსპერტებთანაც გვქონდა, ჩვენთანაც და იმ ორგანიზაციებთან არაერთი შეხვედრა, როგორც უშუალოდ პრემიერის ჩართულობით, ასევე მთავრობის ადმინისტრაციის ეკონომიკის სამინისტროს ჩართულობით და ჩვენ ქართულ ექსპერტებთანაც, საექსპერტო ორგანიზაციებთანაც ძალიან მჭიდროდ მუშაობთ მათ მოსაზრებების გასაგებადაც, რომ ისინი რას გვთავაზობენ, მაგრამ რა თქმა უნდა საერთაშორისო გამოცდილების მიღებაც გვსურს თავისთავად და ამიტომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები USAID და UNDP გვეხმარებიან დაავაფინანსოთ ის საერთაშორისო ექსპერტები, ერთ-ერთი არის კემბრიჯის უნივერსიტეტის პროფესორი, რომელიც არის საკმაოდ ცნობილი ინსტიტუციური ეკონომისტი, ბატონ ჩანგი, მის ჯგუფთან ერთად, გარდა ამისა დელოიტის ნიუ-იორკის ოფისის ექსპერტებიც მუშაობენ და ჩვენ აი ესეთი მუშაობის პროცესი გვაძლევს საშუალებას პირველ რიგში საქართველო დავინახოთ მსოფლიო ეკონომიკის პერსპექტივიდან, არა მხოლოდ ჩვენი ლოკალური ბიზნესებიდან გამომდინარე, არამედ თუ ის პროცესები, რაც დღეს ეკონომიკაში, მსოფლიო ეკონომიკაში ხდება, მათ შორის რა თქმა უნდა ინვესტიციების ასე ვთქვათ, ცენტრის მონაცვლეობასთან მიმართებაშიც, გახსოვთ, რომ ინიციატივებიც იყო და რა თქმა უნდა ჩვენი ინტერესიც ის არის, რომ საწარმოები გადმოვიყვანოთ საქართველოში იმ რეგიონებიდან, სადაც შესაძლოა ამ კომპანიებს აღარ გქონდეთ ინტერესი ამ ლოგისტიკური ჯაჭვებისგან გამომდინარე საქმიანობის გაგრძელების, აი ყველაფერი ამას გულისხმობს პოსტკრიზისული გეგმა. ის არის ორიენტირებული იმაზე, რომ როგორ გამოვიყენოთ ეს კრიზისი შესაძლებლობად, როგორ დავაპოზიციონიროთ ჩვენი ქვეყანა ახალ შესაძლებლობად, არა მხოლოდ ჩვენთვის, არამედ უცხოური დიდი კორპორაციებისთვის, კომპანიებისთვის და რა თქმა უნდა ჩვენ არ შეიძლება არ გამოვიყენოთ ჩვენი გეოგრაფიული, გეოსტრატეგიული მდებარეობა, რომელზეც ასე ხშირად საუბრობთ, არ შეიძლება არ გამოვიყენოთ ის თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი, რომელიც ჩვენ გვაქვს ჩინეთთანაც, ევროპასთანაც და ძალიან ბევრ ქვეყანასთან და ასევე არ შეიძლება არ გამოვიყენოთ ჩვენი ევროატლანტიკური მისწრაფება ევროკავშირთან და მის ბაზართან დაახლოება არა მხოლოდ გეოგრაფიულად, არამედ ძალიან ბევრ სტანდარტთან მიმართებაში, ბევრ პროცედურასთან მიმართებაში, რაც ჩვენ ევროინტეგრაციის პროცესში გავაკეთეთ და ძალიან ბევრი უპირატესობა გვაქვს და ბუნებრივია აი პოსტკრიზისული გეგმა ზუსტად ამაზე იქნება ორიენტირებული. ქალბატონო მაია, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. რომ იყავით ჩვენთან ერთად ასეთი დამღლელი დღის ბოლოს და რა თქმა უნდა გისურვებთ წარმატებებს. მე მაყურებელს